ეს სამყარო თუ არ გაიწია და ესე იგი ჩვენი გულის მზერა თუ ღვთის საყდრამდე არავიდა, ეს ცხოვრება ძალიან მძიმეა. ძალიან მძიმეა თავისი განსასწრებები და თავისი საცდურები. ამ სამყაროში აი მაგალითად აი ორივე ადამიანს ახლა ამ შემთხვევაში, როგორც მეზვერეს და როგორც ფარისევლებს, რომლებიც ორივე მდიდარია და ორივე ამ ცხოვრების ფუფუნები ტკბება, ხო, ორივესათვის საცდური იყო სიმდიდრე. ანუ კეთილდღეობა. ორივესთვის. Ну, мезоре მადლობა ღმერთს გონს მოეგო და სინანული დაიწყო. ხოლო ფარისეველი გონსაც ვერ მოეგო. ანუ ნახეთ, კეთილდღეობა ამ სოფლიური როგორი საცდურია. მაგრამ გარდა კეთილდღეობისა, იმიტომ რომ ეს შენსადა ღმერთ შევადგება, თვითკმაყოფილი ხარ და სხვა სიცოცხლე უბრალოდ აღარ გჭირდება. ასევე სერიოზული საცდურია განსაცდელი. ანუ არა კეთილდღეობა, არამედ ტკივილი და ტანჯვა ამ სოფელში და უსამართლობა. ესეც ხო სერიოზული პრობლემაა. ესეთი სერიოზული პრობლემა ადამიანმა შეიძლება ღმერთი დაკარგოს, რწმენა დაკარგოს, ჯერ დაკარგოს იმისგან, რომ ღმერთი მასზე ზრუნავს და მერე საერთოდ ღმერთის არსებობაში შეეპაროს ეჭვი, იმიტომ რომ სულ სამართლობა ატყდება თავზე. ერთადერთი გამოსავალი ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც, რომ ღმერთი არ დავკარგოთ და საცდურად არ გვექცეს, როგორც წყალობა და ისე ტკივილი ამა სოფლისა და ჩვენსა და ღმერთში არ ჩადგეს, ეს არის აი ეს მეზვერისეულია, რაცაც ჩვენ დღეს ვკითხულობთ, აი ეს სიმდაბლიდან და სინანულიდან და საკუთარი თავის უღირსებიდან გამომავალი ჭეშმარიტი სარწმუნოება, არაფორმალური ნამდვილი ლოცვა, რომელიც თელს ამ სამყაროს გაწევს თავისი კეთილდღეობებით და თავისი ესე იგი ტანჯვით და ყველა უსამართლობებით, რაც არის და პირდაპირ ცა გაიხსნება ჩემთვის. ეს არის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვითხოვოთ უფლისაგან, რომ ჩვენი რწმენა ყოფილიყოს ნამდვილი, არაფორმალური, გაცნობიერებული კონდეს რა არის ქრისტიანობა, რომ მუდამ არ ვიყოთ იმ საცდურის წინაშე, რასაც საკუთარი სიმართლით და საკუთარი კეთილდღეობით, საკუთარი ხშირ შემთხვევაში კარგი ადამიანობით, ამ ყველაფრით არ აღმოჩნდეთ ღმერთის გარეშე. იმიტომ რომ ეს მუდამ ხდება და არა შარსადმე შორს, არამედ თითოეულ ჩვენში. ყოველთვის აი ეს ბრძოლა ბოროტისაგან ყოველთვის ასე ხდება ჩვენში. განსასწრებელი მოდის და ესე იგი პრობლემები გვაქვს ღმერთთან ურთიერთობაში, ფუფუნება, კეთილდღეობა მოდის და გვავიწყდება ღმერთი და პრობლემები გვაქვს ღმერთთან ურთიერთობაში და საკუთარი სიმართლის. ესეც იყო დღეს სახარებაში, სწორედ ეს აი ეს კონტექსტია, ხო, რომ საკუთარი სიმართლის იმედი როქონდა აი ამ ფარისეველს და აი საკუთარი სიმართლით დაბრმავებული რომ იყო. ამას ამბობს დღევანდელ სახარებაში პირდაპირ უფალი. და ყველაზე დიდი საცდური კიდე ეს არის. ჩვენი სიმართლე და ჩვენი ღირსება ერთადერთია. ჩვენ ვართ ზეციური მამის შვილები. და ჩვენ მხოლოდ იქ ვიქნებით და მაშინ ვიქნებით ბედნიერნი, როდესაც ჩვენ ამას გავაცნობიერებთ. ამის გაცნობიერება იწყება საკუთარი თავის ადეკვატური აღქმით, საიდან მოგვიყვანა უფალმა, ქრისტეს, ანუ მხსნელის საჭიროებით და როგორც კი გაიხსნება ჩვენში ჭეშმარიტი შვილება ზეციური მამისა, მაშინ ჩვენ გამოვანათებთ. ოღონ ეს ნათელი, ბედნიერების ნათელი, სიხარულის ნათელი, ღირსების ნათელი, გამარჯვების ნათელი, ჩვენი და რომ გამოანათებს, ჩვენ არ დაგვწვავს, იმიტომ რომ ჩვენ გვეცოდინება, რომ ეს მე არა ვარ, არამედ ეს ზეციური მამის სიყვარულია. და ასევე გადაეცემა ის სხვას. და სწორედ ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, რომ მოუკლებლი, მარადის უნდა გვიხაროდეს. ეს სიხარული, კიდევ ვიმეორებ, გამარჯვებული ადამიანის სიხარულია. და ჩვენ გამარჯვებულები ვართ პოტენციაში. გზა კიდე, აი მეზვერეს სინანული.